3 2 1 როგორ არის ბავშთა? კარგი. ახლა კი სიუჟეტი ბავშთა გასართობ ცენტრ ნევერლენდიდან, რომელიც პროექტ ვინ-ვინ არის პარტნიორი გახლავთ. საერთოდ გენიოსები ესე არიან ხანდახან, კარგი. და მილმოა. ანრი, ხვეწები. აბა პასა თიმუროვა ციტრამონიოცად. დაჩი უნდა ამას. საღო. აი. ეხა შეგიძლია რომ იცინო ოღონ ჩუმად. ჩუმად. აი შენ ჩუმად იყვითინე მან. პრაიმშოუში ხშირად გვაქვს მუსიკალური შინაარსის გადაცემები, თუმცა ბოლო პერიოდია რაღაცა არ გაგვია. თქვენ ეხა აღმაჩი გავჩერდები. თქვენ ე დამპლებ. დემორჩი შრიალს. აღარა. ჩვენი ერთ-ერთი თანაწამყვანი განსაკუთრებულად მოემსგავს მოემსგავსა, ხო? განსაკუთრებულად ჩვენი ერთ-ერთი თანაწამყვანი პატარა პერფორმანსი შესთავაზეს ჩვენს მაყურებელს და წავიდა ორჯერ რომ აწყებინე ფეღარო. მონაწილეობს კაცი. არა, მოიცა. არა, არ არის ამდენი დრო. რატო არ არის? რატო არ არის? რატო არ არის? ნატალი და ჯვის აღარ არის. ბატონო გენო, თქვენ რუსთავის სოლისტი ხართ დაარსების დღიდან. როგორ მოხდა თქვენი ასე ვთქვათ, რუსთავი 2-ში? რუსთავი 2-ში მოხდა. ეს არის შესანიშნავი ნომრები, სასტუმროს ნომრები, სადაც ადამიანები ცხოვრობენ. ეს არის პატარა ვილები. ფუტიში. ყველა. კი. ჩიჩი ნოე სოფლი აქვს. მიდი. აი როგორ დავიწყო? თავიდან. თავიდან. ეს ინგლისურები, პორტული ენები. გაგინდა? მიშლი ხე. არ გიშლი, შოუ მაქვს მაცად, ერთი წამი შოუ მაქვს. კარგი, კარგი. ტასო მითხრა. Besides it's very difficult for working out. და ასევე რა თქმა უნდა, ბექნო კაფიანიძე არის დღეს ჩვენთან სტუმრად. ბექნო მოგესალმები, მადლობა რომ ხარ დღეს ჩვენთან ამ საინტერესო თემის პოდიში რა. გაწყარდი, დაწყარდი, დაწყარდი. აუ გადი რა ჩემ თავს გავიცეფეთია. ასევე ჩვენი მეგობარი დათნა გელაძე არის ჩვენთან ერთად, მის მეუღლესთან ერთად და მე ჩავწერე მასთან ინტერვიუ და ასევე გველოდება სიმღერის პრემიერა, რომელსაც ძალიან მალე მოვისმენთ. და დაკანა, მაკანა იქანა. ასევე ჩვენ მოვისმენთ ჩვენი მოცეკვავე ვარსკვლავების. რა მოცეკვავე ვარსკვლავების? რა მოცეკვავე ვარსკვლავების? იუბილარს მიესალმები ან მოცეკვავე ოფოპები. და ახლა სიუჟეტის დროა, რომელიც ჩვენმა მაყურებელმა უკვე ძალიან შეიყვარა, ჩვენი მეგობრის გიორგი პოლოლიკაშვილის მიერ. თხოვთ. იერა. ვარა პრენტ. აკი ყვარს. ბუხარი რაც გამოარჩევს. აი ამ საროჭკა ჩვენი მუდმივი ძინეთ მოიჩიდავები კაცი ხვეწები აი რო ხდავ ტრიალს გამარჯობა გამარჯობათ გამარჯობათ მოგესალმებით აი ჩამოვედით ნინი ძალიან სასიამოვნოა გაიხედე რა გამყიდეს წავედით წავედით ოღონდ მაგლია შესავალი აუ მარტო ამ ტერიტორიის ანახავადაც კი ჩამოდიან და ჩვენ იმედია მეც ვიმოგზაურებ აბა ციტრამონიოცად მინდა გისურვო შენ მინდა უსურვო ჩემ თავს ჩვენს ოჯახს გამრავლება ბევრი ბევრი სიხარული ლამაზი დღეები მომავალში და რაც მთავარია მშვიდობა ჩვენს ოჯახს და მშვიდობა მთელ საქართველოს
შემოხაზეთ ნომერი 7. აჩერდი რა აღარ შემილია შენი მოსმენა. ლუკა მოდივარ. Всё? Ну, რა კარგი გამოს ხო? გვაცადე. ნინი რა კარგი გამოსეირნება გამოგვიდა ძალიან ვისი ამოვნე ახალ რო მე ძალიან და ძალიან სიტე ისეთი არის რა სიმშვიდე არის და კარგი აღვრო დაეტანა მე ჩაიძინე ცოტა ხელი და გადახვიდე ა